ავტონომანანა, ჩვენ საუბრობდით, რომ 99 წლის 9 აპრილიდან დღემდე ყველა მოვლენას და ყველა ძალიან ძიმე მოვლენას საქართველოში, ასე ყოველ შემთხვევაში საუბრობენ ასე რესპონდენტები ჩემთან და კულუარებიდანაც და შესაბამისი სტრუქტურებიდანაც, ახლა ჟურნალისტი გამომძიებელი ვიცი, რომ საარჩევნო კამპანიას აფინანსებდა ლებედი, საარჩევნო კამპანიას აფინანსებდა ბიზნა ივანიშვილი, თვითონ ალექსანდრე ლებედი თავის წიგნში წერს გარკვევით, მე მაქვს ის წიგნი. რომელ საარჩევნოს, ზვიადი შემდგომ საარჩევნოს? თუ როდის? ლებედის, ლებედის საარჩევნო. იმდენად ახლო ურთიერთობა ჰქონდა ლებედთან, რომ ია ფინანსებდა მას და ეხლა ლებედთან ისეც ახლო ურთიერთობა ჰქონდა, თუ კარგად მოგესენებათ, მას რა ფუნქციები ჰქონდა დაკისებული და ვინ იყო საერთოდ და რა წარმოადგენდა პიროვნულად. ესე იგი, ეს ის ზალა, რომელიც არის ადამიანების სიცოცხლის წინააღმდეგი, ხომ? და ესე იგი, მხოლოდ ესე იგი, აქ არის ფინანსური ინტერესები და ასევე დაპყრობა იმ სახელმწიფოსი, რომელიც გადაწყვეტილი ჰქონდა. და ზუსტად 9 აპრილმა ეს ყველაფერი მათ, აი ეს ასე ვთქვათ, ინტერესი ხელიდან გამოგლიჯა და თავისთავად, ნუ მე ასე ვიტყოდი, რომ ისინი თვითონ ორივე მხარე უკმაყოფილო 9 აპრილი და დღემდე იმიტომ ვერ მოუნელებია და 9 აპრილს გამოცხადებულ დამოუკიდებლობის აღდგენის აქტს არ ახსენებენ და 26 მაისს არ ისავენ. ამაზე მე ცალკე მექნება საუბარი. ეხლა და იმ აქტზე ბატონ მანანას აქვს ხელი მოწერილი. მე მეკუთვნება და მოვაწერე და ვისაც არ მოსწონს, ნუ მოიწონოს. მე მათ სურვილებზე არ მივლია ცხოვრებაში და არ ვაპირებ ვიღაც ჭორიკნებისა და სუკელების ეჭკვაზე არ მივლია ცხოვრებაში. რაც მეკუთვნის, იმას მივიღებ და რაც არ მეკუთვნის, იმას არ გავეკარები, იმიტომ რომ ვიცი ჩემი ღირსების საქმე, ვიცი და ჩემ ღირსებას ძალიან ვფრთხილდები და ოჯახის ღირსებას. რაც შეეხება ახლა თავად ჩვენს დაფინანსებას, მე არავის მათხოვარი არ ყოფილვარ, მაგრამ არც გამიგია, ვერ ამ დავაფინანსებ, ვერ არას აკეთებს, რომ იმან დავაფინანსოს, ერთი რასაკვით არის დაკავებული. მე არ ვიცი, ვიცი რომ რუხი კარდინალის სახელით დადის და ეს რუხი კარდინალი რასაც ნიშნავს, მე მგონი გასნობიერებულმა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის. მაგრამ ჩემი ვალი აქვს აქეთ სახელმწიფოს და ინებონ და მე არავის დასაფინანსებელი არა ვარ და ჩემი ვალი აქვს სახელმწიფოს, რომლებიც ძალიან კარგი მტკიცედ იცავენ ამ 30 წლიან პუჩის პერიოდს და არ უნდა საქმე აღიძრას კანონიერი ხელისუფლების დამხობაზე, ჩადენილ დანაშაულებზე, ზვიად გამსახურდიას მკვლელობაზე, სამეგროს 6-ის დალაშქვრაზე, თბილისის განადგურებაზე და ასე, ნუ ძალიან ბევრია ჩამონათვალი, ამას ყველა სათითაოდ ჩამოგითვით, მაგრამ მთავარი უნდა ითქვას, რომ მე არავის დასაფინანსებელი არა ვარ, ჩემი თანხები დამიბრუნეთ, ჩემი კოშკიდან რაც გაიტანეს და რასაც ფლობდა კონსტანტინე გამსახურდიას ოჯახი და მირანდა ფალავანდიშვილის ოჯახი, ინებეთ და ამის ჩამონათვალი არის ნაწილობრივი, თანაც შინაგან საქმეთა სამინისტროში მისი ასლი მე მაქვს ხელთ, ოღონდ გადამალულია, იმიტომ რომ რადოს დამესხები თავს კაციშვილმა არ იცის, თქვენ ხომ ასე იცით არა, კულტურად ყველაფერი არა, ამიტომ მე ეს გათვალისწინებული მაქვს ყოველივე და ვიცი რომ თქვენგან მოიდებული უნდა მქონდეს ყველაფერი რაც საჭიროა. დაითვალეთ ის კარგად, ამოიღეთ შინაგან სამეფოთა სამინისტროში შევსებული ოქმი, ერთს აწერს გენერალი ხელს, მეორეს აწერს ხელს პოლკოვნიკი, მე მაქვს მისი ასლი, ჩემს დოკუმენტზეც მათი ხელის მოწერებია და ინებეთ და დააბრუნეთ. იქ არის აღწერა ნივთებისაც, იქ არის აღწერა მარტო კონსტანტინე გამსახურდიას და ზვიად გამსახურდიას არქივი იყო მილიარდებით შეფასდებოდა. რაზე მელაპარაკებით იმან დაგაფინანსავ, რომ ეს როლე და მომკალი, ვინც იცით რას გეტყვით, ვინც მუსიკას უკვეთავს, ის აფინანსებს. მე აი ამას დაგიბრუნებდით უკან და ეს, მე მგონი, ეს ძალიან მიესადაგება იმას, რაც ჩვენს თავს მოხდა.
აი ეს უნდა იცოდეთ და ეს საზოგადოებამ კარგად იცით და მე ნუ დამაწებინებთ იმაზე შევიტანო სარჩელი, რადგან თქვენ ასე კატეგორიული დამცველები ხართ, იმიტომ რომ თქვენი ეგრეთ წოდებული პარლამენტისა და აღმასრულებელი ხელისუფლების რიგებში, მარჯვნივ თუ მარცხნივ, ზურგს უკან თუ თქვენს თვალებში მაყურებელი ყველა არის პუჩის მონაწილე, რამოდენიმე მოქალაქის გარდა დანარჩენი ყველა შესეულები იყვნენ, როგორც ისინი წურბელები ნამდვილი კოლხურ კოშკს და რა დანაკლისიც მივიღეთ ჩვენ დაწყებული კონსტანტინე და ზვიად გამსახურდიას არქივებიდან, მხოლოდ ჯერ არქივები, შემდეგ ბიბლიოთეკიდან, რომელიც იყო რაოდენობაზე ყველაფერი მაქვს მენათქვამი, ასევე იქ არსებული ყველანაირი განძი, რასაც ფლობდა კონსტანტინე გამსახურდია, რომ აღწერდა ისე არაჩვეულებრივად თავის დაწარმოებებში, სწორედ აი ის ყველაფერი ინახებოდა, მისი გემოვნების შერჩეული ყველაფერი იყო ჩვენს კოშკში. ასე რომ ინებეთ და დააბრუნეთ ის ყველაფერი და რამდენი კაპი კი ჩარიცეთ. თქვენს ადგილზე საერთოდ ხმას არ ამოვიღებდი ჯერ ესეთი, მე რა დავაფინანსებ, ორი კვირა რომ შეერი დავდიოდი ისტანბულში? ა? იკითხეთ სასტუმრო რამადანში და ყველა გეტყვით, რომ მე ორი კვირა რომ შეერი ვიყავი. და ბოლოს კიდევ შეერი ვიყავი და წყალიც არ მქონდა. რაც ღაპრებს მიყვებით, დავაფინანსეთ, რატო დავაფინანსეთ? მე გთხოვეთ, მე არ მითხოვია. დავაფინანსეთ ცოტე სიკვდილი? ა? ცოტნე გთხოვათ? ამ მიპასუხეთ ერთი. თქვენ არავის არ აფინანსებთ. დაფინანსებელი რომ ყოფილიყავით, დააფინანსებდით პირველ რიგში აი იმ დანგრეულ კოლხურ კოშკს, რომელიც დღემდე არის აი ასეთ იავარქვნილი. ნუ მალაპარაკებთ. თქვენი ფინანსები არავის არ ჭირდება, მე ნაკურთხევად ფულს არ შემოვიტანდი სახლში და არც მივიღებდი და ასე რომ ჩუმად იყავით. ბერავიანიშვილი კიდე ვინ არის ეს ვიღაცა რეპერი მილიარდერი გახდა თუ მილიარდერი, ამეხსენეთ? ა? რა მოვისმინეთ მისგან ასეთი რომ უკვე ისეთი გაგვანებით თავი თუ შეიძლება. მე არაფერი არ მითხოვია თქვენთვის, მადლობაც არ გადამიხდია, ვინც გადაგიხარათ მადლობა. იმანაც დიდი დანაშაული ჩაედინა, დიდი დანაშაული ჩაედინა, რომელსაც ვერასოდეს ვერ გამოისყიდის ქართველი ერის წინაშე, იმიტომ რომ არ ეკუთვნოდა არავითარ შემთხვევაში კონსტანტინე და ზვიად გამსახურდიას ოჯახის წევს, რომ ვიღაცისთვის მადლობა გადაეხა და იმიტომ რომ იმდენი გვაქვს ჩვენ გაღებული ჩვენი სახელმწიფოსთვის, რომ იმას ვერასოდეს თქვენ ვერ გაიღებდით, არასოდეს არ გაიღებდით იმ, თორე მაშინ კი არ მისდგებოდით საგრისიდან დაწყებული ნებისმიერ წერტილს. საქართველოში ხეები არ დავიტოვეთ ბოლოს და ბოლოს, მწვანე არ დაგვაღესეთ არაფერი, შემოგვიტანეთ რაღაც აკაციები. კანელია კაცი, აკაციის ხეები შემომიტანეს, აკაცია რომელიც ტყეები გვაქვს აგერ ყველგან, აკაცია. რა თქმინდა, მე თქვენი აკაცია, აკაცია აგერ იყოს თქვენთვის, არ მჭირდება მე თქვენი შემოტანილი არაფერი და ნუ გინადგურებთ ჩვენ მწვანე კოცხი, იცით როგორ არის განადგურებული? გასწორებულია სულ და მე გავასწორე ისა. რა ფულზე მელაპარაკებით? ნუ ეხლა თქვენ მარტო ფულიდან იწევთ საუბარს და ფულით ასრულებთ, მაგრამ ის ფული რამდენი გაქვს სახელმწიფოსთვის, რამდენი მილიარდი ვალი შემოიტანეთ უცხოეთიდან, უცხოეთის ბანკებიდან და დევს თქვენ სახელზე, აი ის მე უნდა გადავიხადო და ჩვენმა მომავალმა თაობამ ინებეთ და თქვენი მილიარდებიდან დააბრუნეთ უცხოეთს ყველა ის თანხები, რომლებიც ჩვენი სახელით გაქვთ მიღებული და თქვენ თვითონ იხმართ იმას, როგორც გაწყობთ და როგორც გსურთ. ასე რომ დამნაშავეები ხართ ერის წინაშე და 5 კილო კარტოფილს და ხახს ურიგებთ. აი ეს არის თქვენი მონაპოვარი. და ასევე პოლიტპატიმრობის სტატუსს ურიგებენ დამნაშავეებს, მკვლელებს, სამხედროს მოღალატეებს და ასე შემდეგ, მაგრამ ვინც არის მართლა პოლიტპატიმარი, ის ყველაში ყავთ აყვანილი თავის სამშობლოსა და ზვიადის ერთგულებისთვის ირაკლი. და ერთ რამეს დავამატებდი პოლიტპატიმრებთან მიმართებაში, რატომღაც ეს ტენდენცია დაიწყეს ჯერ კიდევ ავადსახსენებელი შევარდნაძით, რომ საქართველოს პოლიტპატიმრები გაუჩნდნენ ვითომ და
იმ რაოდენობას მიაღწია, რომ მსოფლიო სარკული ავტორი პოლიტპატი ვარ და ამ 4 მილიონ ნახევრიანი საქართველოს, რომელიც დღესაც 4 მილიონ ნახევარი აღარ არის უკვე და 3 მილიონამდე ძლივს ვარ და ნახევარი თუ პოლიტპატი მარია, მაშინ როგორ უნდა მოვიქცეთ? ესე იგი, ამდე პოლიტპატი მას თქვენ როგორ გადაუხდით ყოველივე იმას, რაც ვალები დაიდეთ მათი? მიპასუხეთ თუ შეიძლება. ძალიან ბევრი საინტერესო კითხვა დასვა ქალბატონმა მანანამ, არა უბრალოდ ქალბატონმა მანანამ, არამედ პრეზიდენტის მეუღლემ, დამოუკიდებლობის აქტზე ხელისმომწერმა და დღევანდელი რეგალიით პრემიერ-მინისტრმა. ალბათ იმიტომ არ ხდება. გიორგი გახარია მანიც ის ჩემი პრემიერ-მინისტრობის შესახებ, რომელიც მე ჩემმა კანონიერმა უზენაესმა საბჭოს დეპუტაციამ ამირჩია, ამისი ჩანაწერებიც არსებობს, ამისი ასევე სტენოგრამაც არსებობს და ეს კიდეც გამოქვეყნდა რამოდენიმე პრესაშიც გამოქვეყნდა. ასე რომ თუ თქვენ ამის გამო არ ღებულობთ, მე არ გეცილებით, ნამდვილად არ მაქვს არავითარი სურვილი ასეთ გააუბედურებულ, გაკოტრებულ და იავარქნილი საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვიყო, სანამ საქართველოში ის არ დაიდება, რაც წაღებულ იქნა აქედან. და კიდევ ერთი ქალბატონ მანანა, ცოტნეს თემას ცოტა ავცდით, მაგრამ მე მაინც მინდა თქვენ ამ თემებზე ყველაფერზე ვილაპარაკებთ სხვა გადაცემაში. უბრალოდ კარგა ხანია მე მყავს ჟურნალისტური გამოძიება ფილმის პროექტთან დაკავშირებით, რომელი ფილმიც უნდა გადაღებულიყო, მაგრამ ცოცხალი თავით შესაბამისი სტრუქტურები, ასე ვთქვათ, ნუ კულტურის სამინისტრო იქნება, კინოცენტრი იქნება, განათლების სამინისტრო იქნება თუ ასე შემდეგ, ცოცხალი თავით ამ პროექტთან დაკავშირებით, მოკლედ არ გვაძლევენ საშუალებას და არაძლევენ სცენარის ავტორსა და რეჟისორს, რომ ეს ფილმი იქნას გადაღებული. ეს ეხება იმ მოვლენებს, რომელსაც ჰქვია 1991-92 წლები და ალბათ უფრო 1991 წელი, წლის ის მძიმე და ყველაზე მოკლე დღე რომ ქვია და ალბათ ყველაზე გრძელი ღამე და მძიმე ღამე და რომელიც ეხება საქართველოს იმ ძალიან მძიმე ისტორიას. ალექსანდრე ჟღენძე მაქვს საუბარი, კინორეჟისორზე, სცენარის ავტორზე, მაგრამ ჩვენ ვერ მივაღწიეთ იმას, ესე იგი რა მასალები აღარ დავდეთ ცოცხალი თავით, ვის აღარ მიუმართეთ, მარტო იხსნებოდნენ კულტურის მინისტრები, განათლების მინისტრები, კინოცენტრის წარმომადგენლები, მაგრამ როგორც ასეთი ამ პროექტს არ მიეცა დღის სინათლე. ამიტომ ჩვენ ძალიან ბევრი რამ უგვექნება, იცით ქალბატონ მანანა, სასაუბრო პოლიტპატიმრების თემა იქნება 90-იანი წლების მოვლენები, ფილმი იქნება, ახლა გაუმარჯოს პრეზიდენტს, რომ არის გადაღებული, ეს ერთობლივად არის შექმნილი თქვენი ასე ვთქვათ ზედამხედველობით და ხელდასმით და ამიტომ ბევრ რაღაცა თუ აი კულტურის სფეროზე ძალიან ბევრ რამეზე გვექნება სასაუბრო, ანუ ქრონოლოგიურად გავყვებით აი ამ მოვლენებს, გვექნება სასაუბრო აუცილებლად იმ მძიმე თემებზე, რომელსაც სიგუა ერქვა სახელად და კიტოვანი და აუცილებლად, იმიტომ რომ ისინი ზვიადის ხელისუფლებაში ერთგულ პირებად მოვიდნენ თითქოს თავიდან და შემდეგ რაც გააკეთეს ალბათ მათი დამსახურება იყო ყოველივე ეს საქართველოს დანგრევა. მაგრამ ჩვენ დღეს განსაკუთრებით ძალიან სულიერ სიმშილს რომ განვიცდით, ჩვენ ხშირად მოყვავს ზვიადის ბრძნული ფრაზები და გვიდევს სამაგიდო წიგნად, ასე რომ ვთქვათ, ეს ფრაზები. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ზვიადს ხომ რაღაც უნარი ქონდა თითქოს ნათელხედვისა და წინასწარმეტყველებისა, რა მოელოდა საქართველოს მომავალში, თუ კი ჩვენ ერთმანეთის სიყვარულს დავკარგავდით და მართლაც აი ესე განვითარდა მოვლენები. ქალბატონო მანანა, მე ისიც მინდა იმაზედაც ვისაუბრო, თქვენი და ბატონი ზვიადის, ანუ თქვენი მეუღლის
სიყვარულის ისტორიაზე. Ალბათ ამასაც თავისი დრო დაეთმობა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს მოგონება თქვენში არასოდეს მოკვდება და თქვენ დიდხანს იცოცხლეთ, იდღეგრძელეთ და თქვენში ეს სიყვარული, მიუხედავად თქვენი ძალიან ძიმე სიტუაციებისა, თქვენ ის ქალბატონი ბრძანდებით, რომელიც დღესაც კი ხართ ის მშვენიერი ქალბატონი, რომელიც მართლა ღირსეულად საქართველოს სახეს წარმოადგენდა. თქვენ გაგიმარჯოთ ქალბატონო მანანა და მე მინდა რომ მიუმართო იგივე ქალბატონ ანი ჯაბაურს, რომელთანაც მე არანაირი სხვა პრეტენზია არ მაქვს გარდა ერთისა, დედაშვილობაში ნუჩადგები თავად დედაღარ. ასევე მინდა ბატონ ბიძინა ივანიშვილს მიუმართო. ნუჩადგები დედაშვილობაში, იმიტომ რომ შენ სულ ახლა, თქვენ სულ ახლა ხარ შეგეძინათ ბერუკა, რომელიც ასე ძალიან გიყვართ. თქვენ გყავთ შვილები, რომლებიც ასე ძალიან გიყვართ. არავინ არ ვიცით უფალ რა დროს რა გველოდება, ეს მხოლოდ ერთმა ღმერთმა იცის. ამიტომ ყველანი ჩვენ პოტენციურად ვართ იმისათვის, რაღაცისთვის განწირულები და შეიძლება ხვალ ჩვენთანაც რაღაც საშინელება დატრიალდეს. ამიტომ ნუ გავაკეთებთ იმას, რომ ჩვენ ძალიან გვეტკინოს გული. მე დედა ვარ და დედის პოზიციიდან დედას დავუჭერ მხარს. ასე რომ ვინც ჩვენი მაყურებლები ხართ და მე ვიცი რომ ბატონი გიორგი გახარია და მთელი მისი ოჯახი დაწყებული მისი დედმამიდან, ჩვენი მაყურებლები არიან და ოფიციალურად ჩვენი ტელეკომპანიის გამომწერები. მადლობა თქვენ ამისთვის და ყველა შესაბამისი სტრუქტურის წარმომადგენლები, ძალიან კარგად ვიცი რომ თქვენ ხართ ჩვენი ოფიციალურად მაყურებლები, ჩვენი ტელეკომპანია პეკატივისა, რომელიც არავის არ ეკუთვნის გარდა ქეთსესიაშვილისა და ზაქარია როჭიკაშვილისა. უბრალოდ ჩვენ დავაარსეთ ეს ტელევიზია და მუდმივად იქნება ეს ხალხის ტელევიზია, არავისი აბსოლუტურად არ იქნება. ჩვენ ვიბრძოლებთ სიმართლისთვის და აი ეს საჯარო მოთხოვნა, რომელიც აუცილებლად ვალდებულები ხართ და აკმაყოფილოთ, მიეცით დედას შვილთან ურთიერთობის საშუალება. ქალბატონი მანანა, დედის ინტუიციიდან, ექიმის მდგომარეობიდან და საერთოდ დედის სიყვარულიდან და ბრძოლის უნარიანობიდან გამომდინარე პირობას დებს, რომ ის თავის შვილს გააცოცხლებს. მიცეთ ამის საშუალება. ქალბატონ მანანა, თქვენ რა სიტყვით და დავამთავროთ უნდა დღეს ეს განაცემა? სახელმწიფო რანგში აიყვანეს, ზუსტად აი ეს თავიანთი პოლიტიკა, ერთადერთი პოლიტიკა აქვთ მათ მხოლოდ დღეს, ეს არის მანანას და ცოტნეს დაშორება ერთმანეთზე. იმიტომ რომ ცოტემ არ მიაღწიოს იმ შედეგებს, რომელიც მე ვიცი რომ აუცილებლად განხორციელდება, თუ მე მომეცემა ამის შესაძლებლობა და სახელმწიფო რანგში ტერორის აყვანა, ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული, რისთვისაც ყველა მოხელე ისჯება, ვინც არ უნდა იყოს ის. ასე რომ არ გირჩევთ, ეს არის ყველაზე ბინძური, ყველაზე ბოროტი და ყველაზე დანაშაულებრივი არჩევანი, რომელიც თქვენ გაქვთ არჩეული, მაგრამ იფიქრეთ მომავალზე, იმიტომ რომ ყველას ოჯახები გაქვთ და თქვენ ოჯახებს მოუფრთხილდით. არ არის ხალხი არ არის მონა, იცოდეთ და გაიხსენეთ მონები, როგორ უჯანყდებიან თავიანთ. ამის შემდეგ ფილმი სპარტაკი ხომ არ დაუშვა ქალბატონმა? შეიძლება, ძალიან კარგი. ამიტომ იცით, არ გირჩევთ რა ასეთ ფინძურ თამას მით უმეტეს მოსახლეობასთან. ეს არის ძალიან ცუდი, ძალიან წამგებიანი თქვენთვის. რატომ უნდა ეზიზებოდეთ მოქალაქეებს და რატომ უნდა გშირდებოდეთ მოქალაქეებისთვის? აი დაბინძურება მოქალაქეების ფულით და ყიდვა და რაღაცები, ეს არის ყველაზე საშინელი დანაშაული. მიფაზეთ ზვიად გამსახურდიას. სიყვარული, ხომ ხედავთ, სიყვარული არ შეწყდება მანამ საქართველო იარსებებს, იმიტომ რომ ზვიად გამსახურდია ის პიროვნება იყო, რომელიც სამშობლო სიყვარულისთვის იწვოდა და სამშობლოს შეეწირა და სამშობლოს ზვარაკად შეეწირა და მისგან ისწავლეთ სამშობლო რაც არის და სიყვარული მხოლოდ ოჯახის წევრების არ შეიძლება. პირველ რიგში უნდა გიყვარდეს სამშობლო, რომ შეიყვარო შენ ოჯახის წევრები. სხვას მე არაფერს არ გირჩევთ. თავარი ესა, იმიტომ რომ ხელისუფლების წყარო თუ ხალხია, ხალხი
თქვენი სავაჭრო ობიექტი არც ყოფილა, არც იქნება და ამის იმედი ნუ გაქვთ. დანარჩენს მერე გაგრძელებთ გაზრდ პირობას. მე ვეღარ ველევი ქალბატონ მანანას, მაგრამ მაყურებელო თქვენს მდგომარეობასაც განვიცდი, იმიტომ რომ თქვენ საკმაოდ ხანგრძლივი ქრონომეტრაჟის ყურება მოგიწევთ. ვიცი რომ ვერ მოწყდებით ეკრანს და ქალბატონ მანანა, მე მინდა ერთი რაღაც ფრაგმენტი გავიხსენო. როდესაც მე დოკუმენტურ კადრებზე დაყრდნობით გავაკეთე დოკუმენტური ფილმი ჩემი საქართველოს, ჩემი პრეზიდენტი და ეს მიეძღვნა ზვიად გამსახურდიას 80 წლისთავს, დაბადებიდან 80 წლისთავს. ეს რა ვიცი, მე ლამაზი ფილმი გამომივიდა, ასე ვფიქრობ. ყოველ შემთხვევაში გულწრფელი ფილმი იყო და მე მადლობა მინდა ვუთხრა ყველას, ვინც ეს კადრები მომაწონდა. და იქ როდესაც გამოვიდნენ სამეგრელოს ზემო სვანეთის ადგილობრივი ხელისუფლება, გუბერნატორი, იქ ზუგდიდის გამგებელი და ასე შემდეგ, გადაწყვიტეს, რომ პატივი მიეგოთ ზვიად გამსახურდიასთვის იმით, ანუ ისინი წესრებოდნენ ამ საღამოს და რატომღაც გამოვიდნენ მერე სიტყვით და თქვენს რომ მათ ბიუსტი უნდა გააკეთონ ზვიად გამსახურდიასი. ანუ და რაღაც ასეთები, ჩვენ ამაზე შემდეგაც ემაზე ვისაუბრებთ, მე უბრალოდ რაღაც მინდა გავიხსენო. იქ გამოვიდა ზაქარია როჭიკაშვილის სიტყვით, რომელმაც როგორც თქვენ ახლა თქვით ბიუსტებთან დაკავშირებით, მან ისაუბრა და მე ამ სიტყვას ხშირად ვატრიალებ. ანუ მან თქვა, რა ბიუსტებზეა საუბარი. და იმ სიტყვას ხშირად ვატრიალებ და მე აქ ახლა ხანგრძლივად ვეღარ ვისაუბრებ და ამიტომ ამას შემდეგ გადაცემაში ვიტყვი და პრინციპში ამ გადაცემაში ტელეკომპანია ბეკატივში რომ გავა ეს ჩანაწერი აუცილებლად დაედება ეს სიტყვა და რა თქმა უნდა გადაცემა დამთავრდება იმ სიმღერით რომელიც საქართველოს ჰიმნად იყო ქცეული, თუმცა ჰიმნი იყო დიდება, მაგრამ მაინც ჩემო კარგო ქვეყანა, ეს იყო ლაიტმოტივად გაზდევდა ხოლმე ზვიადის დროინდელ საქართველოს, ანუ ჩვენ საქართველოს და მე ასე ვამთავრებ ხოლმე ზვიადის აი ამ ზვიადის სიმღერით, რა ილია ჭავჭავაძის ტექსტზე. და ქალბატონ მანანა, რამდენად არიან კიდევ პატიმრობაში ცოტნეზე თავდამსხმელები? არიან იპატიმრობაში, თუმცა თუ ცოტნეს ეგრეთ წოდებულ სიკვდილს აღმოაჩენდნენ, ეს დასაპატიმრებელია, ის არ არის პატიმრობაში და მნიშვნელობა არ ჩემთვის ვინ იქნება. ჩემთვის არავითარ მნიშვნელობა არ აქვს. ვინც დასაპატიმრებელია, ის არ არის და ვინც შემსრულებელია, არც ის. დამკვეთიდან შემსრულებელი. აი ასე, ვუჩოქებთ მკვლელებს, მაგრამ კლავთ ჯანმრთელობას და სიმართლეს. ეს ძალიან ცუდია, ამით საქართველოს მომავალი არ უწერია, მაგრამ იმდენად რამდენადაც საქართველოს კანონიერი ხელისუფლების წარმომადგენელი, დამოუკიდებელი საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის ახლანდელი პრემიერ-მინისტრი, ბოლოს და ბოლოს პრეზიდენტ გამსახურდიას მეუღლე, ბოლოს და ბოლოს ის რეპრესირებული ქალბატონი, მაგრამ მაინც მებრძოლი, ბოლოს და ბოლოს დედა, ქალბატონი მანანა არჩვაძე გამსახურდია ყავს სტუმრად და ის გვპირდება საქართველოს რეალური ისტორიის ქრონოლოგიურად მომდევნო გადაცემებში აი ამ ისტორიის მოყოლას და არაუბრალოდ მოყოლას. ჩვენ ერთად უნდა დავდგეთ და ვიბრძოლოთ საქართველოს გადასარჩენად. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მანანა, უღრმესი მადლობა. მაპატიეთ რომ ამდენი დრო წაგართვით, მაგრამ აიცი, შეგეძლიათ სტრეს. საქართველოსთვის მე ყველაფერს გავაკეთებ და ჩემთვის არ არსებობს დრო, ჩემთვის არ არსებობს არავითარი ხელშემშლელი პირობები, თუ ეს საკითხი ეხება ჩემს სამშობლოს. დიდი მადლობა. ზვიადის სახელი და მერაბის სახელი და ყველა იმ გმირების სახელი გვიცოცხლოს ღმერთმა. ჩვენ კი, ვინც ვართ დარჩენილები საქართველოზე შეყვარებულები, გაგვიმარჯოს, გვაგზავნოს აგერ უკვე დავიწყეთ ივანე ნათლისმცემლის შობის დღიდან და გადავედით ჩემი და ზაქარიას დაბადების დღეზე. დღეს ნოემბერია და ჩვენი იუბილარები ვართ. აი ასეთი საინტერესო გადაცემა გქონდა ჩვენ საჩუქრად ქალბატონი მანანასგან. აი ასეთი, ეს მართლა საჩუქარია და დიდი მადლობა თქვენ ჩვენი გადაცემის მადლობა. შეაბერტით ერთმანეთს, სანამ ერთმანეთი არ მოგბეზრდებათ საქართველოს გამარჯვებას და
საქართველოს გაბრწყინებას. გაიხარ. მალე, მალე. აუცილებლად. ცოტნის გამოჯანმრთელებას. ცოტნის გამოჯანმრთელებას ვატარებ. ვდგისურვებთ და ვუსურვებთ ყველას. ცოტნის თან ვატარებ. დიახ. როგორც ცხრათვე ვატარე. ცოტნე ეხა ვატარებ ცოტნის თავით. ჩემი თავიდან არც ძილში, თუ მძინავს რა იმას ძილი არქლი. მაგრამ რას იზავ, რას იზავ, უნდა იბრძოლო, რომ მისას მიახწია. ბრძოლა მთავარი და მე ვიცი, რომ ბრძოლით მიიღწევა ყველაფერი. გალბატონი მანანა ამბობს, რომ ის კადრები ყალბია, რომელიც ვრცელდება სოციალურ ქსელში. ცოტნეს გამოჯანმრთელებაზე ჩვენ ლოცვა შეგვიძლია, მე მოთხოვნა შემიძლია. ყალბზე ყალბია, ეს როგორ გეკადებათ, ის როგორ შეიძლება რომ დადო, როდესაც ამსი, აი, უყურეთ ახლა ამ შტატივს. დე. რას გეუბნებათ ეს შტატივი? ხმას ვერ იღებს და არაფერს არ ამბობს, გარდა იმისა, რომ კამერა. არც კამერა აღარ აქვს, აი, სტვინი არ აქვს, ხო? ძალიან მძიმეა. რაღაცნაირად იმედიანად ვასრულებდი, მე ისევ პესიმიზმში გადავედი, იმიტომ რომ დღეს ძალიან ძალიან მძიმე თემაზე ქონდა საუბარი. ბოლო დედასთან ქონდა საუბარი. ალბათ შემდეგ გადაცემებიც მძიმე იქნება, მაგრამ აქ დედის ფაქტორი ცოტა სხვა არის. აქ საქართველოს ისტორია ასეთია. მე ვერ შევცვლი და ვერც თქვენ არ შეცვლით. იყო რაღაც გამონათებები, მაგრამ მეორე დღეს იცრებოდა რაღაც საშინელი სიბნელითა და უკუნი იყო ისეთი და საშინელი. მაგრამ ნუ ყოველთვის იმედიანად ხარ ადამიანი ნაწყობილი იმის გამო, რომ იცი, რომ ყოველთვის სიბნელის სინათლე მოსდევს და თქმა უნდა ასე პირველი ეს ყოველთვის ასე ყოფილაოდით გამო და ასე იქნება და ასე გავრცელდება. ასე რომ ჩვენ მტრებო, საქართველოს მტრებო, გირჩევთ. ისევ რომ პირადს თავი დაანებეთ, პირად ინტერესებს თავი დაანებეთ და იფიქრეთ საქართველოზე. და ნუბახარებთ რაღაც სირაქნევები გაუშვეს იქ და ეს ჩამოიტანეს ეს ხე. მე რამდენჯერ ყოფილვარ იქ ერთი და ვითვლიათ. ვისთვის არის ის? სასაცილოა, სატირალი რომ არიოს. ას ხეს თუ ამოიღებ და ერთ ხეს თუ იქ შეიტან და ქუჩებს თუ დამინგრევ და ელექტროენერგიას არ მიაწვდი ხალხს და შენობებს თუ დაანგრევ ერთი ხის გულისთვის, თუ ამდენი ფული როგორ ბატონო შემოიტანეთ იმ უცხოეთიდან, ის ხეები და წაიღეთ, სადაც თქვენი სოფელი გაქვთ და მორჩა და დამთავრდა. ამოიჩემეს და ამოიჩემეს, სხვათვის შორის ძალიან გული მწდება ის, რომ ესე იგი ჭაობის დასაშობად რაც იყო გამოყენებული, აი ისინი ყველაფერი მოსპეს. როგორ შეიძლება ის? ამაზე ათეულობით წელები მუშაობდა ხალხი და იკლავდა თავს, იმიტომ რომ ესე იგი ეს საშინელება, ეს კოღვა ან ფელესი, რომელიც ეწოდა რაღაც საშინელ უბედურებას და ამ დროს უკვე საერთოდ იავარქვნილია ეს ყველაფერი და რაც არ შემოიტანო უცხოეთთან, ადგილობრივს მაინც ვერ ჩაანაცვლებს. დიდი მადლობა ქალბატონო. დაბადების დღეს. მადლობა. მრავალ ბედნიერი და სიხარულით სავსე დღეები განგეცადოთ და წარმატებები ყველაფერში, რომელიც ჩვენი სამშობლოს სიკეთეს უკავშირდება. ჩემო კარგო ქვეყანა, რასაც მოგწყენიათ, მოყვათო არა წყალოს მომავალი ჩვენია, მომავალი ჩვენია, მომავალი საქართველოსი. მადლობა ქალბატონო მანანა. მაყურებელი, მაყურებას ხანგრძლივად მოუწევს ეს გამოჩნდობა, იმიტომ რომ აბსოლუტურად არაფერი არ იქნება აქედან მოჭრილი და ვერც ვერაფერს ამოუჭრი, იმიტომ რომ ეს მთელი ისტორია არის და მართლაც ისტორია და მატიანი არის, რაც ქალბატონმა მანანა მოყვა. გარდა დედაშვილობისა, მან ბევრი რაღაც საინტერესო დეტალი თქვა თვითონ საქართველოს ისტორიაზე.